ვიყავი, როდესაც ჩამოვედით აქ და აი 9 წლის შემდეგ დღეს ვარ 40 წლის და აი ამდენი წელი აქ მიწევს ცხოვრება ასეთ პირობებში. ცხინვალში დირექტორად მუშაობდი. კულტურის სახლის დირექტორი ვიყავი. მე ხუთე სკოლაში ვასწავლიდი. ხო. და აი დღესდღეობით ესეთ წრეში ვარ. ხეთაში ძველ ტურისტულ ბაზაზე უკვე 30 წელია სამაჩაბლოდან დევნილები ცხოვრობენ. დროებითი საცხოვრებელი დევნილებისთვის მუდმივ სახლად იქცა, სადაც პრობლემებიც მუდმივია. კანალიზაცია სარდაფში, კედლებიდან გამოჟონილი წყალი და წვიმა სახურავიდან. ამ მიზეზების გამო განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა 4-სართულიანი კორპუსის პირველ და ბოლო სართულებზეა. საშინელი მდგომარეობა და თან წყლები ამოდის რა და ოთახებში კანალიზაცია მოგვივიდა. ტუალეტში, ოთახში ამოდის კანალიზაცია. სოპერ გამოტანილია ცხელია კიდე. და დღეში ძალიან ინტენსივით და ყოველთვის ამ დღეში ვარ. პირველ სართულზე იქე დღეში ვარ. აი მობძანდით ახლა. ვაკედანაც ჩამოდის. ეხლა გაჩერა თორე ჩამოდის. ისე მაგრა ჩამოდით, რომ რა ვიცი, ტრუბები არ არის გაკეთებული, გაფუჭებულია ტრუბები. აი მაინც ისე ლალი ლალიაშვილი და მზია ბუგიანიშვილი საკუთარ სახლებში გვებატიჟებიან, უბრალოდ ოთახებში. გავდივართ ბნელ და დანგრეულ დერეფნებს, სადაც ასევე ჩანს კედლებიდან და სახურავიდან გამოჟონილი წყლის კვალი. ეს იგი კუხნაც ესა. აგი, ჩამომეხვრიტე ჭერი და აი ცელოფნები და ტაშტი. რო წვიმს, როგორც გარეთა წვიმს, ისე ჩემთანა წვიმს. ჩამოიხვრიტე ჭერი. ვინ არა ნახა, ვინ არა. ყველა იძახის, ოი რა ადვილი გასაკეთებელია, ეს ვერ უნდა გააკეთონ. წავლენ ქრებია. კიდე მოვლენ ნახავენ, რა ადვილი გასაკეთებელია, ეს ვერ უნდა გააკეთონ და წავლენ ქრებია. სახურავზე რა ხდება არიციან. ვარაუდობენ, რომ სახლი 12 წლის წინ მაშინდელმა ადგილობრივმა ხელისუფლებამ უხარისხოდ გადახურა. იქ ზემოთ ამცვლელები ჩვენ რა ვარ ახლა, მე პენსიონერი ვარ, ბატონო. იმასაც იძახია, რომ როგორ გადახადეთ, ქვენ ხო კარგი ციფრები გვეფარა და როგორ გადახადეთ, რომ თხელი დააფარეთ დაანაო, თხელიო. და გაიხრიტაო რა, ეგრე ამბობენ და რა ვირამდე ახლა მე მაღლა ვერა ვარ. ამბობენ, რომ სახურავს საკუთარი ხარჯებით ვერ შეაკეთებენ, ხოლო მერიამ და ჯანდაცვის სამინისტრომ მათ დახმარებაზე უარი უთხრა. ვერც სარდაფის პრობლემას აგვარებენ, არიციან შენობა ვის ბალანსზეა. ბევრს არც დაკანონებული აქვს საკუთარი ფართი, მიუხედავად იმისა, რომ ბინები მათ საკუთრებაში გადაეცათ. აბა რა ვქნა ჩვილო, ვის მიმართ? ვის მიმართ? ყველა იძახის, ჩვენ არ გვეხება, ჩვენ არ გვეხება. ძალაძე ხოლმე ცა დაიჭერდა მოიყვა ადამიანი. წყლები ჩადის ალბათ ბინიდან, არ ვიცი. საიდანღაც არ ვიცი ჩადის და ივსება და იმიდან კიდე კანალიზაციიდან, იმიტომ რომ ბუდიში და იმდენი საშენელება იყო. აი მეზობელმაც ახლა წყალი რო ესე რო ჩამოვიდა სულ ბევრი და ისა მეზობელი ჩევიდა რომ აეხვიტა, მაგრამ საშენელი ვერა, ვერ შეძლო. ჩამოიძია მას კანალიზაცია. დაალბა დაშორებული. ამან დაიწია. ძალიან უხარისხოვანი თუთა დაბმული ესე. აი ესე მდგომარეობაშია. აი ესე ფასკეტიდეს კორპუსი. აი ესე უხარისხოვანი გაკეთებული ყველაფერი. შეიძლება იყო და დევიდერია რა. ნესტის და კანალიზაციის სუნის გამო აქ ცხოვრება გაუსაძლისი ხდება. სისუფთავით და ძველი რემონტის შენარჩუნება რთული, ხოლო ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ზრუნვა შეუძლებელი. 2008 წელს გაკეთდა მილები კანალიზაციის და წყლის პრობლემა, ანუ ვერ გააკეთეს სავარაუდოდ კარგად და დაიწყო მილებმა ჟონა. გამოჟონა კედელში, დააზიანა უკვე კედლებმა მიიღეს სინესტე და სისველე. და ანუ ბავშვები დამიავად მყოფა. ორი არასრულწლოვანი შვილი მყავს და ერთ-ერთ შეექმნა ძალიან მძიმე პრობლემები. სამი ოპერაცია მაქვს ბავშვზე გაკეთებული და ამავდროულად ასთმური სინდრომი ჩაერთო ამ ნესტის გამო. გამათბობელს ძალიან ადრე ვთავ, იმიტომ რომ ამ სინესტის გამო ოთახი ტირის და თვითონ იატაკიც ისეთი სველია, რომ არ ჩავთო ეს და არ გამოვაშრო კედლები, გამოუვალი მდგომარეობა. მერე უკვე ფიქრი მიწევს იმაზე, რომ ეს გადასახადი, საიდან გადავიხადო?
ისედაც მძიმე პირობებში ყოფნა გვერდით აშენებულმა კორპუსებმა დაამძიმა. ერთი წლის წინ ამავე ეზოში მეზობლებისთვის თუ ნათესავებისთვის ახალი ბინები აშენდა, მათთვის კი ადგილი ვერ მოიძებნა. ეს ბინები ჩვენ ტერიტორიაზე აშენდა. აქედანაც ჩანს მაღალი ბინები რო. კი. მცხეთაში რო არა გვაქვს ტერიტორია და მეუნებოდით აგერ აქვე გვაქვს ჩვენი ტერიტორია არის რაღაცა და აგერ აგუშენეთ. მე მართლაც იქ დაიწყეს, მაგრამ ჩვენ იმედი გქონდა რომ ჩვენც ავიღებდით, მაგრამ არა. ამბობენ რომ ბინები გაუსაძლის მდგომარეობაში მყოფებმა მიიღეს, მაგრამ არის ეჭვებიც რომ ორჯერ უფრო დიდ და ახალ კორპუსში ხალხი გარკვეული საფასურის თანხის სანაცვლოდაც შეუშვეს. ზოგისგან ფული აიღეს, ზოგისგან ისე ორი ოთახი ერგებოდა, სამ-სამი ოთახი მიიღეს, ახლა ელემენტარულად აფიქრეთ. მათ კი ვისაც თანხა არ აღმოაჩნდა, ძიმე პირობების მიუხედავად მომდევნო წლების გატარებაც ნესჩი და კანალიზაციაში მოუწევთ.